საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. ჩვენი გაკვეთილის თემა 100-ზე ნაკლები რიცხვები. ჩვენ უკვე გავიცანით რიცხვები 0-დან 60-მდე. ვიცით, რომ ორნიშნა რიცხვები ორი ციფრით ჩაიწერება. ათეულების აღმნიშვნელი ციფრი იწერება პირველ ადგილზე, ხოლო მეორე ადგილზე ერთეულების აღმნიშვნელი ციფრი. მოდით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, როგორ ჩავწერეთ ჩვენ ორნიშნა რიცხვები. დავითვალოთ, რამდენი ათეული კუბურაა დაფაზე გამოსახული. 1, 2, 3, 4, 5, 6. Სულ 6 ათეული კუბურაა. 6 ათეული. Კიდევ რამდენი ერთეულია? 1, 2, 3. Კიდევ 3 ერთეულია. ორნიშნა რიცხვში წერწერთ ათეულების აღმნიშვნელ ციფრს, ანუ 6. შემდეგ ერთეულების აღმნიშვნელ ციფრს, ანუ 3-ს. ეს რიცხვი გამოისახება ასე: ჯერ 6, შემდეგ 3. როგორ წავიკითხოთ ეს რიცხვი? გამოვყოთ ოცეულები. დავითვალოთ 1 ოცეული, 2 და 3 ოცეული. კიდევ რამდენი ერთეულია? კიდევ 3 ერთეულია. მაშ ეს რიცხვია 60 3. დააკვირდით სახელწოდებას? 3, 20 და 3. 63. რა რიცხვი იქნება 63-ის მომდევნო? 64. შემდეგი 65. შემდეგი 66. 63-ის წინა რიცხვი არის 62. მოდით შევიტანოთ ეს რიცხვები რიცხვით ცხრილში. 61, 62, 63, 64, 65, 66, 67, 68, 69 და 70. ახლა კი გამოვსახოთ კუბურების ეს რაოდენობა რიცხვით. დავითვალოთ, რამდენი ათეულია. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. Сул 7 ათეულია. კიდევ რამდენი ერთეულია? 1, 2, 3, 4. 4 ერთეული. წერწერთ ათეულების აღნიშნულ ციფრს 7, ანუ შემდეგ ერთეულების აღნიშნულ ციფრს. როგორ წავიკითხოთ ეს რიცხვი? გამოვყოთ ოცეულები. 1 ოცეული, 2 ოცეული, 3 ოცეული. მას გვაქვს 3 ოცეული ამ რიცხვში. კიდევ რამდენი ერთეულია? 14 ერთეული. როგორ დავასახელოთ ეს რიცხვი? 64. ყურადღებით, 3, 20 და 14. ეს რიცხვია 64. რა იქნება ამ რიცხვის მომდევნო რიცხვი? 65. შემდეგი 76. წინა რიცხვი 73. შევიტანოთ ეს რიცხვები რიცხვით ცხრილში. 71, 72, 73, 74, 75, 76, 77, 78, 79 და 80.
ახლა კი გამოვსახოთ კუბურების ეს რაოდენობა რიცხვით. დავითვალოთ რამდენი ათეულია. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. Სულ 8 ათეულია. Კიდევ რამდენი ათეულია? 1, 2, 3, 4. 4 ათეული. წერთ ეს რიცხვი. ჯერ წერთ ათეულების აღნიშნულ ციფრს, შემდეგ ერთეულების აღნიშნულ ციფრს. როგორ წავიკითხოთ, გამოვყოთ რამდენი ოცეულია ამ რიცხვში? 1, 2, 3, 4. სულ 4 ოცეულია. რამდენი ერთეულია? 1, 2, 3, 4. კიდევ 4 ერთეულია. მაშ ეს რიცხვია 84. ურადღებით 4, 20 და 4. რა რიცხვი იქნება ამ რიცხვის მომდევნო? 85. შემდეგი 86. 84-ის წინა 83. შევიტანოთ ეს რიცხვები რიცხვით 9-ში. 81, 82, 83, 84, 85, 86, 87, 88, 89. 90. მოდეთ გამოვსახოთ კუბურების ეს რაოდენობა რიცხვით. დავითვალოთ რამდენი ათეულია. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9. სულ 9 ათეულია. კიდევ რამდენი ათეულია? 1, 2. 2 ერთეული. ჩავწეროთ ეს რიცხვი. ჯერ წერთ ათეულების აღნიშნულ ციფრს, შემდეგ ერთეულების აღნიშნულ ციფრს. როგორ წავიკითხოთ, გამოვყოთ ოცეულები. დავითვალოთ. 1 ოცეული, 2 ოცეული, 3, 4 ოცეული. კიდევ რამდენი ერთეულია? კიდევ 12 ერთეულია. მაშ ეს რიცხვია 92. ჩავწეროთ 92. ურადღებით 4, 20 და 12. რა რიცხვი იქნება ამ რიცხვის მომდევნო? 93. შემდეგი 94. 92-ის წინა 91. შევიტანოთ ეს რიცხვები რიცხვით 9-ში. 91, 92, 93, 94, 95, 96, 97, 98. 99, 100. ამ გაკვეთილზე შევისწავლეთ 100-ზე ნაკლები რიცხვები, მათი ჩაწერა და წაკითხვა. ამით ჩვენი გაკვეთილი დამთავრდა. გისურვებთ წარმატებებს.